Moskovidan sul ragats 1400 kilometrchi Orenburgis olkshi khalak Orskis dambis gaskdomaze sakhlebis sulo datporovze 10000 adamianis usakhkarot darchenadze pasutsgebeli amdromde archas 4 aprilis sagamonde 2 dgit adre orskelebi adgirobul khelisuflebas mosaloveli saptkhis shesakheb aptkhileben tumsa khalakis merma isin lamis provokatsiashi daadanashauda utkhra rom dambas araperi emukheboda datporva ar ikneboda 4-shi sagamos damba gaskda Орски фактобриват сулат дайтвора. Рамденიმე დღეში კი წყალმა ორენბურგამდე მიაღწია. პუტინის ხელისუფლებამ რეგიონში სრული ევაკუაცია დამბის გასკომიდან მხოლოდ 8 დღის შემდეგ გამოაცხადა. დამბის მშენებელი კომპანიის წარმომადგენელმა ერთ-ერთ გადაცემაში სტუმრობისას მგრევა მღრნელებს დააბრალა. Რატომ დაუწყეს საუბარი ივანიშვილის რუსული რეჟიმის რუსულ ანუ პუტინის კანონზე საუბარი სამხრეთ ურალის კატასტროფით. ერთადერთი რასაც ახლა დიქტატორი მის მიერ ოკუპირებულ რუსეთში ვერ აკონტროლებს ინტერნეტი და ტელეგრაფ ჩატებია. დიქტატორი ამასაც რომ აკონტროლებდეს წყალდიდობის შესახებ ორსკის და ორენბურგის იქით ვერავინ ვერაფერს გაიგებდა. ვერც იმას გაიგებდა ვერავინ რომ მოსალმელი წყალუხვების შესახებ რეგიონის ხელმძღვანელობა შესაბამისმა სამსახურებმა თითქმის ორი თვით ადრე გააფრთხილეს, მაგრამ პუტინის ხალხი 25 წელია ფეხებზე კიბია. მინისტრ МЧС России. Ещё бы Путина прихватили сюда. Вот. Я им машу. Я им машу, помашите, помашите. Министр МЧС России. კოცო დიქტატორს მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოება ადანდებს, ისევე როგორც მის გრუზინულ განყოფილებას ივანიშვილის რეჟიმს. პუტინა в отставку! Путина в отставку! 2012 წლის 6 მაისს მოსკოვში ბალტონეზე ჩატარებული საპროტესტო აქციის შემდეგ შეშნებულმა პუტინმა ბევრი ფიქრა თუ ცოტა აქცია არასამთავრობოებს და გარე ძალებს დააბრალა. ხომ არაფერი გეცნობ. დააბრალა და მოიფიქრა არაკომერციული ორგანიზაციის შესახებ კანონში ცვლილებები შეიტანა. რამე კი არა, გამჭვირვალობას ითხოვდა. გეცნოთ რამე. ასე გაჩნდა პუტინის რუსეთის სინამდვილეში ტერმინი ინაგენტი. 2012 წელს რუსეთში ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდნენ სრულებას სადმე იყო და პუტინის მიერ მიტაცებულ სახელმწიფოს. კანონმა პირველი ერთი წელი ვერ იმუშავა. უცხოლ აგენტებად საკუთარი ნებით ბუნებრივია არავინ დარეგისტრირდა. ნაბიჯ-ნაბიჯ კანონი გამკაცდა. ჯერ იუსტიციის სამინისტროს მიეცა უფლება თავად გამოევლინა აგენტები. ორგანიზაციების შემდეგ ინაგენტებად მათი ბენეფიციარი ფიზიკური პირები გამოაცხადეს. სულ მალე კი აგენტების იალეთი პუტინმა უცხოვრდა რუსულ მედია საშუალებებს. საკულ ჟურნალ ალისტებს მიაკრა. ბოლოს კი სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები შევიდა, რომლის მიხედვითაც კანონის თავის ამგდებელი 5 წლით ციხეში მიდის. 2022-ის ვინც რეჟიმის წინააღმდეგი იყო, ყველა აგენტად გამოცხადდა. ვინც გაასწრო, გაასწრო, ვინც არა და ციხეში ზის. პუტინი ახლა აგენტებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლების ჩამორთმევას და ქონების კონფისკაციას გეგმავს. საქართველოს ბედია ევროსტრუქტურებისაგან სვლა და მატრიცში ნატოც ჩვენი ბედია მე ასე ვთვლი და სამოქალაქო საზოგადოებამ უნდა მოახერხოს და გაამძაფროს და გააძლიეროს კონტროლი და გავლენა ამ პროცესებზე. უნდა მოხდეს ის, რომ საზოგადოებამ აკონტროლოს თავრობა და არაპირიქით, რაც ხდება დღეს. თუ სწორად მახსოვს ამ ინტერვიუს მიცემის დროს პუტინის რუსკი მირის იდეა ჯერ კიდევ კრემლის დერეფნებში დაბოდიელობდა. ოლიგარქმა მაშინ ზუსტად იცოდა რომ იტყუებოდა. იტყუებოდა საკუთარი ძალაუფლების გასამყარებლად. ახლაც იტყუება ხალხის სახელით. იმ ხალხის რომელიც მას პუტინივით ფეხებზე კიდია. ეს ხალხი კი მას დიდი ხანია აღარენდობა. იდეა რომ უშუალოდ მის გამოდის ეს თავად ეგერეთ წოდებული უმრავლესობის ეგერეთ წოდებულმა ლიდერმა დაადასტურა. ხვალ რომ ესეთი კონფიგურაცია ამ ახალგაზრდა კაცის გრიმასებზე, მჭერმეტყოლობაზე, ტყუილებზე, ხელების ქნევაზე, ჩატებში მესიჯების ჩაყრაზე და მედიის მართვაზე საუბარი მეზარება. აი კალაძეზე კი არ მეზარება და ამაზე მოგვიანებით. მანამდე კი ის მთავარი კაცი. რატომ ახლა მაინც აკრა როგორ გაბედა და ასე შემდეგ. პასუხი მარტივია. რეჟიმი რუსულია და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ის ჩაბეტონდეს. წინ 26 ოქტომბერია. ბეწვი, რომელიც დიდი ალბათობით გრუზიისკენ მეჩეთს ჩაუტყდება. საგარეო და საშინაო ლეგიტიმაცია გამოცულ რეჟიმს ძალაუფლების შენარჩუნება უჭირს. რეჟიმს ევროკავშირში არაფერი ესაქმება. ევროპაში მისთვის და მისი მარიონეტებისთვის ადგილი არ არის.
სტატუსის მოცემამდე ანტიდასალური, უფრო ზუსტად ანტიქართული ისტერია მხოლოდ იმაზე იყო გათვლილი, რომ ევროპას თავად ეთქვა თავი დაგვანებეთო. მეგობარმა ხელი არ გაგუშვა, რუსეთის ხახაში არ დაგტოვა და სტატუსი მოხსა ჩვენ ქართულ ხალხს და არა ივანიშვილის რეჟიმს. ივანიშვილის დანაშაულებრივი სინდიკატისთვის 9 პუნქტიანი გეგმა პოლიტიკური სახჩობელი აღმოჩნდა და თან რუსული ფაქტორი, რომელსაც ივანიშვილი ვერსად გაექცევა. ვიცი შეთქმულების თეორიას დამაბრალებთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, კონტაქტთან ასეთი ზარი განხორციელდა. მუშტოვასთან რიბატა პრაისხოძიც და ამოქმედა ახალი ანტიქართული, ანტიდასავლური კამპანია, რომელსაც სიტუაციის გამწვავებისთვის გვირგვინი სჭირდებოდა რუსული კანონი. რადგან შეთქმულების თეორია მომწონს, ასე დროს სუმახსენდება რუსეთის საგარეო დაზვერვის SVR-ის შეფის ნარიშკინის 2021 წლის 9 მარტის განცხადება. საქართველოში წესრიგის დასამყარებლად ამერიკელები აპირებენ ოპოზიციის მხარდასაჭერად სისტემურად იმუშაონ და ამავდროულად შეარყიონ ქართული ოცნების პოზიციები. შეერთებული შტატები ევროპელ პარტნიორებსაც განაწყობენ ქართული ოპოზიციის მხარდასაჭერად. ვაშინგტონი აგრძნობდება საქართველოს ხელისუფლებას, რომ თეთრი სახლის შემდგომი დამოკიდებულება თბილისისადმი განპირობებული იქნება საქართველოს ხელისუფლების მზადყოფნით, ზუსტად მისდიოს ამერიკის მითითებებს. საქართველოს მაგალითი თვალსაჩინოდ მოწმობს, რომ ცალკეული ეროვნული ელიტების მისწრაფებას გაინაღდონ ვაშინგტონის მფარველობა მიმდინარე ამოცანების გადასაწყვეტად, სწრაფად მიჰყავს ისინი დე-ფაქტო სუვერენიტეტის და დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარების დაკარგვისკენ, როგორც საგარეო არენაზე, ისევე ქვეყნის შიგნით. ეს ის SVR-ია, რომლის დერეფნებშიც დაიგეგმა და შემდეგ უკვე აქ ივანიშვილის ხელისუფლების მეშვეობით განხორციელდა სპეცოპერაცია გარეჯის საქართველოა. ალბათ გახსოვთ, ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი დავით ხიდაშელი, აწუკა პრემიერ ღარიბაშვილის მრჩეველი და რაჭის ტყეების მეპატრონე იყო. მოკლედ, ნარიშკინის ეს განცხადება დავალება მითითება იყო ივანიშვილის რეჟიმისთვის, რომ მოქმედებაზე გადასულიყო. ნარიშკინის განცხადების ეს ნაწილი ივანიშვილის ხელისუფლების ანტიდასალური, ანტიქართული კამპანიის მთავარი ხაზია. მხოლოდ კალაძით შემოვიფარგლები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემს განცხადებას, რომ მართლაც არც ერთი გაერთიანება არ მიყირს, რომელმაც შეიძლება დააზიანოს ჩემი ქვეყნის ინტერესები, ჩემი ქვეყნის სვალინდელი დღე, ჩემი ქვეყნის დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი. არ მინდოდა, მაგრამ იწევს გახარიას დავესესხო. პრომო ბიჭუნამ ამ განცხადებით ჩემი აზრით ოფიციალურად გააფორმა რეჟიმის კონსტიტუციური სივრციდან გასვლა. როგორც დაკვირდით, მას მოგვიანებით დაუბრუნდები, მანამდე კი დანაშაულებრივი სინდიკატის თავკაცი. Freedom House-ის დასკვნა შეფასება ივანიშვილის განზრახვაზე ალბათ ყველაზე კარგად აერთიანებს იმ რეაქციებს, რასაც ბოლო დღეებია მეგობარი სახელმწიფოებისგან ვისმენთ. საქართველო ნახევრად კონსოლიდირებული ავტორიტარულ რეჟიმად ქცევის გზაზეა. ივანიშვილისთვის ნახევრად კონსოლიდაცია აღარ არის საკმარისი, მას პუტინის მსგავსი კონსოლიდირებული ძალაუფლება სჭირდება, სადაც უკმაყოფილოები გაქცეულები არიან ან ციხეში შედან, ან ისეთ წნეხში არიან, რომ საკუთარ სამზარეულოშიც ვერ ჩურჩულებენ. ივანიშვილი ზუსტად იცის, რომ ეს მას ოფიციალურად მიიყვანს ავტორიტარი სტატუსთან, მაგრამ პუტინი სხვა ავტორიტარია. რისკზე წავიდა, მაგრამ სხვა გზა არ აქვს. რუსული კანონის შემობრუნებამდე იცოდა, რომ ადრე თუ გვიან სანქციები უშოლთ მას თუ არა, მისი მოსამართლების და მისი ფარცხალების შემდეგ მის უშუალო გარემოცვას დაეწეოდა. შემდეგ კი სიაში უკვე ის არის. 7 ტონა ოქროც მოსალმნელი სანქციების შემდეგ პრობლემების მოგვარების რეზერვად შეიძინა. სადაც ქართული ოცნების ოფისში დაწერილი გორბის ბოდვითი ვითომ სოციო ლოგიური გამოკითხვაც ამ ოპერაციის ნაწილია. დამარცხების ციკლით რწმენა შერკვეული საკუთარი მომხრეების გამხნევების მცდელობა. შოლცის განცხადების შემდეგ პროპაგანდის სპეკულაციას კანონის ევროპულობაზე წერტილი დაესვა. ქართულ ხალხთან ერთად ევროპის ვერდიქტის ნათელია. საქართველოს ეს კანონი არ სჭირდება. არც ის დაგავიწყდეთ, რომ შოლცთან ივანიშვილის კობახის შეხვდრამდე შეერთებული შტატების ელჩს ივანიშვილის ღარიბაშვილი შეხვდა. ივანიშვილი ერთხელ კიდევ შეეცდება ახლა ივაჭროს. ის დიდი ხანია ცდილობს პაპანიაძემ დასავლეთს დაელაპარაკოს, მაგრამ მას აღარავინ ელაპარაკება. მისი ერთადერთი პოლიტიკური ლეგიტიმაცია ახლა მხოლოდ პუტინის რუსკი მილია. ივანიშვილი რუსულ ჩიხშია და უარეს იზამს. მან ზუსტად იცის, რომ ქართულ პოლიტიკურ ველზე რუსეთი უნდა შემოიყვანოს. თუ დასჭირდა, იანუკოვიჩის გზასაც გაიმეორებს. აღნიშნული კანონის არ მიღება შედის ისევ და ისევ მათ ინტერესებში.
ვინც არიან ეს დონორები, ვინც არიან შენიღბული იმით, რომ აი ქვეყნის განვითარებას ხელს უწყობენ, დემოკრატიული პროცესების განვითარებას ხელს უწყობენ, რეალურად აფინანსებენ ყველანაირ ბოროტებას, სიბინძურეს, თუ კი რამე შეიძლება ადამიანმა მოიფიქროს, ქართველების ერთმანეთთან დაპირისპირებას, პოლარიზაციას, აი ეს არის სამწუხარო რეალობა. ივანიშვილის კალადის ეს განცხადება ჩემი აზრით შემთხვევითი არის და უფრო მეტიც საშიში და საფრთხილოა. ყველაფრის მკადრებელი და ყველაფერზე წამსვლელი რეჟიმი პროვოკაციაზეც არ იტყვის უარს. არც რუსეთის აგენტურას გაუჭირდება პროვოკაციის მოწყობა და მერე მოიძებნება დივერსატულ ხელისუფლებაში მე ინციტუს, რომ საქართველო უარს ამბობს ევროკავშირის წევრობის სტატუსზე. ფიქრობ ამის უსინათლოდ მზადება დაწყებულია. ამის თქმის საფუძველს პრომობიჭუნას განცხადება მაძლევს, როდესაც კალაძე ლაპარაკობს, უნდა გვესმოდეს, რომ მისი ბატონი ივანიშვილი ლაპარაკობს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემს განცხადებას, რომ მართლაც არც ერთი გაერთიანება არ მიღირს, რომელმაც შეიძლება დააზიანოს ჩემი ქვეყნის ინტერესები, ჩემი ქვეყნის ხვალინდელი დღე, ჩემი ქვეყნის დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი. იურისტობაზე და კონსტიტუციონალისტობაზე პრეტენზია არ მაქვს, თუმცა განსაკუთრებული სპეციალისტობა არ სჭირდება იმის თქმას, რომ ამ განცხადებით ივანიშვილმა კონსტიტუციური სივრცე დატოვა. ივანიშვილმა კალაძის პირით ფაქტობრივად უარი თქვა კონსტიტუციით გარანტირებულ საგარეო კურსზე და ვექტორი, რომელიც ისედაც აღებული ჰქონდა რუსეთზე, საბოლოოდ დაიღო და გააფორმა. ამ განცხადებაში მთავარი ორი ფრაზაა: დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი, რომელსაც თურმე ევროკავშირი გვართვევს. ეს ის ორი სიტყვა, რომელიც ჯერ კიდევ 2012-ში ნარიშკინმა რომ გადმოუგდო რეჟიმს. კიდევ რა გინდათ იმის დასტურად, რომ რეჟიმი რუსულია და ამ რეჟიმთან ერთად ევროკავშირი მომავალი ნამდვილი დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი არ იქნება. და ისევ კალაძე, რუსული კანონიერო შაშან მიეღოთ, ქოჩორაშვილი ანემის იმამა მხოლოდ იმ ერთი პოსტისთვის ციხეში ისხდებოდნენ, როგორც აგენტები უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებლები. ყველა ადამიანს მოზდის შეცდომა, პოლიტიკოს მითუმეტეს, მაგრამ კალაძე რომ ხარ ტიტულოვანი ქართველი ფეხბურთელი, დამოუკიდებელი საქართველოს ყველაზე წარმატებული თაობის ქართველ ფეხბურთელთან ერთად სცენაზე რომ იდექი და საქართველოს ევროპაზე გასვლას რომ ზეიმობდი, ეს როგორ უნდა იკადრო? გიორგი ქოჩარაშვილი რომ დღეს ეროვნული ნაკრების წევრია, ჩემი პატარა დამსახურებაც არის. მოიცა, არ იმსახურებდა ნაკრებში მოხვედრას? ანუ მოსულა ნაკრებში გამოძახება კალაძის ან კობიაშვილის ჩაწყობით? სკერის მიღმიერება აქ ახა ეს ამბავი. გერმანიაში წახალ თამაშზე ვიჩნიკის წაყვანა არ დაგავიწყდეს, თვალცრემლიან კადრს გადაგიდებს და მერე ვითომ შემთხვევით სოციალურ ქსელში გავცელე. ქუჩორავი ყო პირველი პენალტი რომ გაიტანა, პირველი შენ ავტოგოლითან ორი, როგორც არ უნდა გაიზმანო, ამბავს არაფერი არ ჩამოგრესხავს. ჯერა დაგირეკავს პროპაგანდაში, რომ შაპკიდან 26 მარტის გამარჯვების და ბიჭების კადრები ამოიღონ. ძალიან კი გინდოდათ, რომ ეს საერთო სახალხო ზრემი თქვენი პოლიტიკური მდგრადობისთვის გამოგიყენებინათ, მაგრამ გინდა პრემიერ-მინისტრი ხოლო. აქ უკვე ცხადი იყო, რომ ივანიშვილის რეჟიმის დაპირისპირება და კონფლიქტი დასავლეთთან ან რომელიმე ოპოზიციურ პარტიასთან კი არა, საქართველოსთან, ქართველ ხალხთან აქვს. რუსული კანონის შემოტრელების შემდეგ საზოგადოების წარმომადგენლების პროტესტზე პროპაგანდის რეაქცია ამის უტყუარი დასაბუთებაა. ივანიშვილის კონფლიქტი ქართული სახელმწიფოს იდეასთან აქვს. მის ცნობიერებაში, ანუ რუსულ ცნობიერებაში, თანამედროვე დემოკრატიული ევროპული სტილის თანასწორობაზე და სამართლიანობაზე დაფუძნებული სახელმწიფოს იდეა უბრალოდ არ არსებობს. მისთვის ხომ საქართველო ერთი პატარა სოფელია, სადღაც იმპერიის განაპირას ეთნოგრაფიული კუთხე, სადაც ტრადიციები მხოლოდ ფარისევლის სადღეგრძელოზე, წმადის შიშხინზე, ზღვის დაკლუზე ბუქნაობასა და პოდმოსკოვნიურ ეჩერას ხმებში გასვლაზეა დაყვანილი, სადაც წარსულის ქებაა ბიჭობა, მომავალზე ფიქრი კი დანაშაული. ქართული ოცნება, ანუ რუსული ოცნება, ანუ რუსული ოცნება. როგორც იქნა ქალბატონ სალმე თქვით სათქმელი, დიახ, ოცნება რუსულია და მისი მოთხოვნილი კანონიც რუსულია. ამ კანონით და გრუზინული მეჩეთით ევროპული პერსპექტივა არ იქნება.
მეგობრებმა თავისი გასაკეთებელი გააკეთეს და კიდევ გააკეთებენ. 2023 წლის თბილისური მარტი არ დასრულებულა. ოლიგარქი მიტაცებული სახელმწიფოს ბოლომდე დატყვევებას, რუსული ცხოვრების წესის ჩაბეტონებას ბოლო ჯერ ცდილობს. უკვე მეორე გამოწვევა მიღებულია. ქართულმა საზოგადოებამ პასუხი შაშანდელის მსგავსად უკვე გასცა რეჟიმს. ამიტომ არის გაგიჟებული პროპაგანდა. რეჟიმი მზად არის პუტინისტური ცხოვრების წესი პოლიციით და სუსით გარშემოტყმულ დარბაში მიიღოს. ამიტომ მშვიდობიან ბრძოლასთან ერთად სიფრთხილეა საჭირო. გახსოვდეთ, რომ რეჟიმი ყველაფერზეა წამსვლელი, რადგან ის საკუთარ ლეგიტიმაციას და არსებობას მხოლოდ რუსკი მირში ხედავს. თქვენ ვისაც გონიათ, რომ რუსული კანონი არ შეგეხებათ, ძალიან ცდებით. ერთდილასაც გაიღვიძებთ და აღმოჩნდება, რომ ჯაშუში ხალხის მტერი ან აგენტი ხართ. თქვენ თუ არა, თქვენი ოჯახის რომელიმე წევრი, და, ძმა, ნათესავი, მეზობელი, მეგობარი, კლასელი, ნათლია, ნათლული ან თუნდაც უბნელი, უბრალოდ აგენტი ჯაშუში და ხალხის მტერია. ლაზარე ტყუილად არ ჯდარა ციხეში. როდესაც ივანიშვილის კლანის მოსამართლემ შარაძემ ის 9 წლით ციხეში გაუშვა არაფრის გამო, ლაზარე საზოგადოებას გულის ფორმით ჟესტით დაემშვიდობა. რატომ გავამახვილო ყურადღება ამ ჟესტზე? 17 მარტს რეჟიმის მიერ მოკლული ნავალნის დაკრძალვის შემდეგ იქვე სასაფლაოზე პოლიციისთვის წინამდებობის გაწევის ბრალდებით 10 დღით ჟურნალისტი ანტონინა ფაურსკაია დააკავეს. 27 მარტს იზოლატორიდან გამოსვლისას ის მეორედ დააკავეს. ანტონინა ფაურსკაია იმ ცირერიცხოვან ჟურნალისტებს შორის არის, ვინც გაბედა და რუსეთში დარჩა. სწორედ ანტონინამ გადაიღო ნავალნის ბოლო კადრები 15 მარტის სასამართლოზე. ახლა ის ექსტრემიზმშია დადანაშაულებული, რადგან გამოძიების ვერსიით მის მიერ მომზადებული მასალები ნავალნის დაარსებული კორუფციასთან ბრძოლის ფონდის რესურსებზე ქვეყნდებოდა. ერთ-ერთ ბოლო სასამართლოზე ანტონინამ თითების კომბინაციით გული გააკეთა. ნავალნის ცნობილი ჟესტი გაიმეორა. შემდეგ სასამართლოზე პუტინის კლანის მოსამართლემ მას გულის ფორმის გაკეთება აუკრძალა. ეს არის რუსული რეალობა, რომელიც მდინარე ურალივით წაგულეკავს. მერეა, რომ გეოგრაფიულად ურალი აქედან შორს არის. სამაგეროდ რუსული მენტალობის რეჟიმია ახლოს. ორსკის წყალსაცავიდან მომატებული წყალი დროზე რომ გაეშვათ, კატასტროფა არ მოხდებოდა. ხო და გასაშვები დროულად გაუშვათ, რომ არ წაგულეკოს და დაგვახჭოს.